Putin își așteaptă să Ucraina și șeșerile eșam credrot armatkins. Rusii jariscați romelitim și dobiane mocalakeze fizicura zaladups. Ahol gazrda mama cați ocupația sa proteste pe Ucraina s-a romasat. Tauspal cu eganașit schaure basurs. Rusii sam credrot bizir să agdeben da pex sahesi urtgamen. Escadra bitres Khersoni dan gavrtsalda khalakshi shesulma rusma samkhedroebam shidobian mosakhleobas tsetskhli dghesats gauxnes. Mariupoli ise ubrzolis humanitaruli blokadis ara adamianuri tanjvisa da gausazlis sitkivilis adgilia. Zhvispira khalakhi mains uzlebs tqiebs churebs tu raketebs. Akhla adgilobreobma itsian rom umdzimesi dartqobis miqebis shemde krams gegmis ganxortselebis sashualeba ar unda miscen. Rusetma kidev ertkhel da arghia shetakhmeba egre tsodebuli dumilis rejimi. Agresorebma tsetskhli gauxsnes 20-amde autobus, romlitats mshvidobiani mokhalakheebi, khalebi, bavshobi da mokhutsebi Mariupols tovebnen. Gadarchenilebi isev sakhlebshi dabrumdnen. Viskhrevi, sisxshi vart amosrulebi, shekhedet ra uknes chven spinas. Qolaperi ganadgurebulia. Mariupoli ყოველდღე ახალ გამოწვევებს უმკლავდება რუსული ჯარების სამიზნე ერთ-ერთი უმსხვილესი ფოლადსადნობი ქარხანა აზოვსტალი კიდევ ერთხელ გახდა. Უკრაინაში დღეს კიდევ ერთხელ დააფიქსირეს ფოსფორული ბომბის გამოყენების ფაქტი. ეს ხამიანი ნივთიერება, თეთრი და ხშირი კვამლი, რომელიც ფოსფორის წვის დროს გამოიყოფა, აღჭობს, წამლავს და ანადგურებს ყველას და ყველაფერს აფეთქების არეალში. 25 დღეა სარდაფში ვართ. ყოველდღე იმედი გვაქვს, რომ უკეთესობისკენ შეიცვლება ყველაფერი. განადგურდა ჩვენი ბინა, განადგურდა ყველაფერი. რა უნდა გავაკეთოთ, უკვე აღარ ვიცით. ომის სრული სიზასტიკის ვიდეოზე ასახვა შეუძლებელია. ასეთია ხარკოველი ოჯახის ისტორია. პუტინის მიერ უკრაინაში გაგზავნილმა აგრესორებმა ავტომობილში 4 ადამიანი ჩაცხრილეს. მოკლულია ცოლქმარი და მათი 9 წლის გოგო. Დაშავდა 17 წლის ბიჭი. Informațiile ucrainului media urcelips. Rusii ocupantebi ieriș arțcoten Luganskshi tsetsxsusnian mshidobian mokhalakheebs. Produktis rikshi mqop adgilobrievs agresorebma pirdapir esroles. Arian gardatsvlilebi. Informațiile Luganskis olkis sakhmtsipo administratsiis khelmzghvaneli urcelips. Omis pirobebshi gardatsvlilebis dasaplovebis sashualebats agar arsebobs. Ukrainelebi akhloblebis natesaobise tu utsnobi adamianebis tsxedrebs საერთო საფლავში ყოველგვარი ცერემონიალის გარეშე მარხავენ. ხალხი თავს სარდაფებს აფარებს, იქ ჩვენი მეზობელი ინსულტმა იმსხვერპლა, დღეს მისი დედაც დაიღუპა, ის გულის შეტევით. ჩემი მეზობელი ბიძია ვალერის გარდაიცვალა, ჩვენი კორპუსის მცხოვრებლები ასე დაიღუპნენ, ეს არის საომარი მოქმედებების შედეგი. Frontis ghia khaze rcheba Odessa. Ukrainelebi rus agresorebs satanado tsinaghdegobas utseven. Rusetis federatsiis sazghvao Kuveiti natsilebis personali, romlebits emzadebodnen Odessaze tavdasqmistvis, gaanadgures ukrainelma samkhedroebma. Am personalis natsili uke gaanadgurda Nikolaevtan da Mariupoltan. Vanadgurebt Kuveit jarebsats. Rusuli khomaldebi ik tsavidnen, sadats imsakhurebdnen. Dabombebi titkmis utsqvetat gzeldeba Borispoltan. Ახლა უკვე მტრის მთავარი სამიზნე სამოქალაქო ობიექტებია. ოკუპანტებმა გრადები დაბომბეს კრივოი როგის გარეუბანი. დანგრეულია საცხოვრებელი კორპუსები. უკრაინაში მარადიორებმა მაღაზიებისა და სავაჭრო ცენტრების დარბევის შემდეგ სახლებში გადაინაცვლეს. სამიზნე რამდენიმე დღეა ახლა უკვე საცხოვრებელი ბინებია. ბოლო 24 საათში რუსულმა ძალებმა მნიშვნელოვანი ტერიტორიული დაწინაურება ვერ შეძლეს. Lovis Rkinigzis Adguri, Adgili Sadats, Oms Gamokseuli, Adamianebi, Helahlat Stiloben, Droibit Mainz, Ipovon Mshvidoba, Datavše Sapari. Ak Matvis Mohaliseb, Sakt Cota Odenic, Heli Sakwebi, Ansat Smeli, Da informacija tu sad še izleba, Katenon Game. Akom Cire Gasartobi Moedania Baušvebistvis. Ორი საათია რაც აქ ვართ. Მე ერთი შვილი მყავს, ალბათ გერმანიაში წავალთ. Ჩვენ ქალაქში მხოლოდ ისინი დარჩნენ, ვინც ვერ შეძლეს გაქცევა. Ბავშვები, ვინც იბადებიან, იმათ რა დააშავეს. Ისინი სარდაფებში ჩნდებიან. Იმედი მაქვს, ეს ყველაფერი მალე დასრულდება. Რაკეტა ქარხანასთან ჩამოვარდა, გბომბავდნენ და მოგვიწია აქ ჩამოსვლა. ჩემი და და მეუღლე ახლა მოდიან. Მე მათზე ადრე მომიწია წამოსვლა. სამომავლოდ რა იქნება, არ ვიცით. Саша და ლიუდა, ცოლქმარი, რომელიც ორიოდე დღის წინ ჩერნობილის მახლობლად მდებარე სოფლიდან გამოიქცა, ახლა დნაპოვი თავშესაფრისკენ მიგვიწყვება.
Sadgurze mat უკვე მიიღეს ცოტა ოდენით ანსაცმელი და საკვები, რომელიც ხვალამდე ეყოფათ. Ახლა ისინი ქალაქის ერთ-ერთ გიმნაზიაში, სხვა მაცავით ლტოლვილ, ათეულობით ადამიანთან ერთად ცხოვრობენ. Kievidan var, იქ საშინელი სიტუაცია იყო. Ბომბავდნენ და ისროდნენ. Ნელ-ნელა უფრო ინტენსიური გახდა საბრძოლო მოქმედებები, ამიტომაც ვართ ახლა აქ. Არ ვიცით რა იქნება. Am თავშესაფარში ყველას მძიმე და ერთმანეთისგან განსხვავებული ისტორია აქვს. Საერთო მხოლოდ სტატუსი აქვთ და გაურკვევლობის შეგრძნება იმის შესახებ, თუ სად იცხოვრებენ ხვალ. 17 წლის დმიტრი ტელეფონში მამის ფოტოებს გვათვალიერებინებს, რომელიც ახლა ჯარისკაცია და კიევის დასაცავად იბრძვის. Ak mama ჩემი იბრძვის, ის ირპენშია, mama სამხედროა, 24 ბატალიონიდან. Იქ ინტენსიური საჰაერო ავიაიერიშებია. Vidre თავშესაფრის კოორდინატორი ბავშთა ოთახს დაგვათვალიერებინებს ვესაუბრებით ანდრეის, რომელსაც 9 შვილი და ცოლი მარიუპოლში ყავს. Ომის დაწყებიდან დღემდე მათთან დაკავშირებას ვერ ახერხებს. Მე მარიუპოლიდან ვარ. Აქამდე ცოლთან ერთად ნორმალური ცხოვრება გვქონდა. 5 ბიჭი და 4 ქალიშვილი მყავს. Მათთან კონტაქტი დავკარგე. Თუ ვინმე მიცნობს და კადრებში მნახავს, ვთხოვ რომ დამეხმაროს. Vidre ak bavshvebi matvis satamashot gamoqopil otakhshi gasartobs ezeben khalakshi gangashis signali irtveba. Ахла თავშესაფარში გადასვლის დროა და ამას ბავშვებიც შეეჩვენენ. Сейчас уже поспокойнее. Ахла შედარებით მშვიდად ვართ, მაგრამ ომი რომ დაიწყო, იგივეს ვერ ვიტყოდი. Მე ხარკოვიდან ვარ. Იქ გბომბავდნენ, საშინელი стреსი მივიღეთ. Сами ვაჟი მყავს. Ну, всё нормально. Ахла თავს კარგად გრძნობ, მაგრამ განგაში სიგნალის ხმის მეშინია. Მინდა რომ მშვიდად დავიძინო. Თავშესაფრის დატოვების შემდეგ ისევ რკინიგზის სადგურზე ვინაცვლებთ. Აქ ყოველ 2 საათში ელოდებიან ახალ მატარებელს, რომელმაც დევნილების ახალი ნაკადი უნდა ჩამოიყვანოს. Აი როგორც გესმით, კიდევ ერთხელ ლოვში უკვე ვეღარავინ ითვლის, მე რამდენად არის ახლა საჰაერო განგაშის სიგნალი, თუმცა როგორც ხედავთ, ამაზე ხალხი უკვე დიდად აღარ რეაგირებს. Odnalac ki aravin aruchkarebs nabish simdenat cheechvia akhla ak qela am dgomareobas mitumetes isini vins sva khalakebidan chamovidnen radgan ikatsilebit rtuli vitareba iqo ik qoveldgeurat bombavdnen da soreda am bombebs gamoektsnen ak lvovis rkinigzis sadguris mimartulebit Zaporozhye Lvovis matarebeli dges Bakhanze chamoqvanili mgzavrebis gareshe chamodga. Mashi Mariupolidan evakuirebuli ltolvilebis jgupi iqo, romelits khalakis tsentrshi shemosvlande spetsialurat gareubnis sadgurze gadmosxes da pirdapir tavshesafarshi tsaiqvanes. Mizezi gansakutrebit mdzime stresuli mdgomareoba iqo, ris fonzets verts khalktan kontakts da verts damoukideblat gzis gaqlevas ver shezlebdnen. Z nashim narodom Тільки так. По-іншому не буде. Ми холод халхтан ертат. Схванайрад ара. Асетия Зеленскийс пасухи китхвазе, ту разе შეუძლია წავიდეს, როდესაც კომპრომისებზე ვსაუბრობთ. Президентის თქმით, უკრაინისთვის ნებისმიერი სახის უსაფრთხოების გარანტიები. Შეეხება ის ალიანსების წევრობას თუ ოკუპირებული ტერიტორიების მომავალს, მხოლოდ საყოველთაო რეფერენდუმის საკითხია, სადაც მთავარი სიტყვა უკრაინელებს ეთქმით. Დამოუკიდებელი გადაწყვეტილებები ადმინისტრაციის მხრიდან არ იქნება. Რუსეთის პრეზიდენტთან პირველ შეხვედრაზე მზად ვარ განვიხილოთ ჩვენთვის მწვავე და მნიშვნელოვანი საკითხები, რომლებიც ოკუპირებულ ტერიტორიებს ეხებათ. Თუმცა დარწმუნებული ვარ, ამ შეხვედრაზე გადაწყვეტილება არ იქნება მიღწეული, რადგან თუ ბოლომდე გუწმელები ვიქნებით, უსაფრთხოების გარანტიებთან დაკავშირებული საკითხები გულისხმობს საკონსტიტუციო ცვლილებებს, ცვლილებებს უკრაინულ კანონმდებლობაში. Ეს კი ხანგრძლივი პროცედურაა და წყდება არა მხოლოდ პრეზიდენტის, არამედ რადასა და რაც მთავარია უკრაინელი ხალხის მიერ. Ეთან მოლაპარაკებებში ჩართულ ყველა ჯგუფს ვუხსნი, რომ ისინი ახლა განიხილავენ ცვლილებებს, რომლებიც შესაძლოა ისტორიული იყოს, რომ ამას ვერ გავექცევით და მივალთ რეფერენდუმამდე. Სათქმელი ხალხმა უნდა თქვას, ხალხმა უნდა უპასუხოს კომპრომისების ამა თუ იმ ფორმატის საკითხს, თუ რა სახის ფორმატი იქნება ეს. რუსეთსა და უკრაინას შორის მოლაპარაკებებისა და გაგების საგანია. ამიტომ მე მზად ვარ წავიდე ყველაფერზე, თუ ჩემი ეს სვლა ხალხთან ერთად იქნება. Volodymyr Zelensky დარწმუნებულია, რომ ვიდრე ყირიმსა თუ დონბასზე, ან ნატოს წევრობა არაწევრობაზე საუბარი დაიწყება, უნდა გადაიდგას მთავარი ნაბიჯი. Რუსეთმა ომი დაასრულოს და ულტიმატუმებით საუბარს შეეშვას. Უკრაინის ლიდერი ამბობს, რომ თუ პუტინი ჯერ არ ჩანიშნულ შეხვედრაზე, იმგვარი წარმოუდგენელი წინადადებებით მივა, რომელსაც უკრაინა უბრალოდ ვერ დათანხმდება, კიევისთვის ეს მხოლოდ იმის ნიშანი იქნება, რომ კრემლი არც გაჩერებას გეგმავს და არც მხოლოდ უკრაინაა მისი სამიზნე.
Pirul rikshi unda shetsqdes tsetsqli, unda gavidnen jarebi. Prezidentebi shekhtnen da shetankhnen usaptqoebis garantiebze. Ai ak kompromisis povna shesazlebelia. NATO tsevrebma an unda tkuan rom Ukrainas igeben NATO-shi khval. An tkuan rom akhla ar gviqeben da es simartlia. Ar gviqeben radgan Rusetis eshiniat. Sul esa. Arsebobeben NATO tsevri kveqnebi, romlebsat surti iqnen usaptqoebis garantorebi, magram romlebsat samtsukharot ar sheudzliat alianshi chveni 100%-iani tsevro bis garantireba. Magram isini mzadarian gaaketon qvelaperi rasats gaaketebda aliansi, misi tsevrebi rom qopiliqavit. Fikrop es normaluri kompromisia. Es kompromisia qvelastvis. Ra ikneba kompromisi ukrainelebistvis? Am shekitvit kurierma Lvovshi mqopebs mimarta, romlebits rusul saptxes dgheshi minimum 10 jer gdzdoben, rodesats sahaero ierishebis dros gangashis signali esmit. Am agresiam bevri usaptxo aliansebis tsevrobaze kidev upro meti simtsavit daapikr. NATO tu neutraliteti. Am kitkhvaze pasuxi jer ar maqs. Ra chexeba usaptxoebis garantor sva kveqnebs. Es am situatsiashi chventvis ert-erti gamosavalia, ratomats ara. Protiv. Kievai, neutralitatea țineagamdegi var Kievidan, imitom gamovikhetsit rom bombebi tavze gvetsemoda, bolomde vidgebit chven Ukrainis gamarjobis gujera. Tavaria viqot tavisuplebi da NATO, rogorc gamova. Neutralitet nam uzhe neutralitetits usaptqoebis garantiebs ertkhel ukve dakpirdnen, rodesats birtul iaragze uari vtkit, magram ki khedav dges rats khdeba. NATO zalian biurokratiuli organizatsia, Zelenski ki partnerebtan akhal alians tsitqos. Fikrob es Rusia ce ani capitulația sus. Amaze compromisi arikneba. Ce ani vitxopt NATO sradgan pchirdeba datsva, da is NATO sheudzlia. Ogond vinme dagvexmaros da sva kveqnebis gaertianebats misaghebi. NATO može vriatovati našu krajinu. Tu usaptxoebis garantiebze randomime variantis ganxilva shesadzrebeli ukrainelebis didi nazili kompromis arushvebs okupirebuli regionebis sakitxze. Ეს მათთვის წარმოუდგენელია. წინააღმდეგ შემთხვევაში მინიმუმ ის არ ესმით, თუ რას ემსახურებოდ ამდენწლიანი ომი და დაუთვრელი დანაკარგი. არავინ დათანხმდება რაიმე განსხვავებულ მიდგომას ყირიმთან თუ დონბასთან მიმართებით. მხოლოდ ყველაფერი ერთად, სრული მთლიანობა, რახან ეს დაიწყო ბოლომდე უნდა მივაწვეთ. როგორც ყირიმი, ისე დონეცკი და ლუჰანსკი ჩვენი ტერიტორიაა. აქ არჩევანის საკითხი არ დგას. Ჩვენი ქვეყნის ნაწილზე ვსაუბრობთ. წინააღმდეგ შემთხვევაში მთლიანობა ვერ შედგება. Ra aliansebsats ar unda sheuertdet. Chven unda viqot mashi Qirimtan, Luhansktan da Donetsktan ertat. საერთაშორისო კვლევითი ორგანიზაციების თანახმად, უკრაინის მოსახლეობის უმრავლესობა ქვეყნის დემოკრატიზაციასა და ჩრდილო-ატლანტიკურ კურსს ემხრობა. რუსული აგრესიის ფონზე უკრაინის მამაცი და არაკაპიტულანტური პოზიცია ამ ეტაპზე იმაზე მეტყველებს, რომ არჩევანი გააზრებულია და რუსულმა აგრესიამ იგი გარკვეულწილად განამტკიცა კიდეც. ეს საბჭოთა ოფიცრის ფოტოა, რომელიც 1990 წელს მაშინ გადაიღო, როცა მოსკოვში მაკდონალდსის პირველი ობიექტი გაიხსნა. 32 წლის შემდეგ მსოფლიო ბრენდმა რუსეთის ბაზარი პროტესტის ნიშნად დატოვა და უკრაინაში შეჭრის გამო 800-ზე მეტი რესტორანი დახურა. უმუშევარი დარჩა ათასობით ადამიანი. McDonald's-ი ერთადერთი ბრენდი არ არის, რომელმაც ბოლო სამკვირაში რუსული ბაზარი დემარში დატოვა. საკუთარ წარმომადგენლობებს ერთმანეთის მიყოლებით ხურავენ საავტომობილო გიგანტები, ტექნიკის კომპანიები, კვების და ტანსაცმლის ცნობილი ბრენდები. რუსეთში სამსახურებს ყოველდღურად ასეულობით ადამიანი კარგავს და სამომხმარებლო პროდუქტებზე ფასები იზრდება. აქაურობა ჩემთვის ძალიან ძვირფასია. პერესტროიკიდან 30 წლის შემდეგ ასეთი დასასრული ნამდვილად დასანანია. დამწუხრებული ვარ. მე ახლა 50 წლის ვარ და ბევრი რამ მაქვს გამოვლილი. არ მინდა ჩემი შვილი ცხოვრობდეს ისეთ სამყაროში, როგორიც ადრე იყო, თუმცა ალბათ მაინც მოუწევს. ომის დაწყებიდან დღემდე რუბლი დოლართან მიმართებაში რეკორდულად გაუფასურდა. რუსეთის ეროვნული ვალუტა ასეთ დაბალ ნიშნულზე არ ყოფილა არც 2008 წლის აგვისტოს ომის დროს და არც 2014 წელს ყირიმის ანექსიის შემდეგ. მოსკოვში ვეღარ მალავენ, რომ საბჭოთა კავშირის დაშლის შემდეგ რუსეთის ეკონომიკა ყველაზე ღრმა კრიზისში და მიმდინარე წელს ის მინიმუმ 10%-ით შემცირდება. ცენტრალური ბანკის ხელმძღვანელი ამბობს, რომ ახლა ეკონომიკა ეგრეთ წოდებული პერესტროიკის წინაშე დგას და ქვეყანა უნდა შეეგუოს ცხოვრებას მძიმე სანქციების და საერთაშორისო იზოლაციის პირობებში. მოსახლეობას გაუჩნდა გარკვეული შიშები, რომ ბაზარზე პროდუქციის რაოდენობა შემცირდება. დაწესებული სანქციების გამო ჩვენი კომპანიები ახალ ბაზრებს ეძებენ და კარგი იქნება, თუ ფოკუსირებულები ვიქნებით ადგილზე ვაწარმოოთ პროდუქცია.
ინფლაციამ და ეკონომიკაზე ნეგატიურმა ზეგავლენამ ფასების ზრდაც გამოიწვია. Повышение ставки сыграло в этом ключевую роль. Გასულ კვირას მოსკოვი ისტორიულ დეფოლტს გადაურჩა და საერთაშორისო ვალიდან 117 მილიონი დოლარის გადახდა მოახერხა. კრემლში არ უარყოფენ რომ რეზერვების გაყინვის და რუბლის 40%-იანი ვარდნის გამო კრედიტორებისთვის დოლარში აღებული სესხების დაფარვა მაინც გართულდება. Дефолтът, когда დასავლეთის ქვეყნების ქმედებებმა განაპირობა ის, რომ ჩვენი უცხოური ვალუტის ანგარიში დაბლოკილია. შესაბამისად, შევძლებთ თუ არა ჩვენი ფინანსური ვალდებულებების შესრულებას, ჩვენზე დამოკიდებული არ არის. ჩვენ გვაქვს ფული, გადახდა შეგვიძლია, ახლა ბურთი შეერთებული შტატების მოედანზეა. სწორედ მან უნდა განსაზღვროს, მოგვეცემა თუ არა შესაბამისი გადახდების განხორციელების საშუალება. ეკონომიკური კოლაფსის ფონზე დასავლეთი აფართოვებს სანქციებს რუსი ჩინოვნიკების და ოლიგარქების მიმართ. ევროკავშირი, მათ შორის გერმანია, აქტიურად განიხილავს რუსული ნავთობის და ენერგომატარებლების შეზღუდვას. იმ ასეულობით კომპანიას, რომელმაც უკვე დატოვა რუსული ბაზარი, უერთდება სათამაშო ბიზნესიც. ვიდეო თამაშების კომპანიები მთელი ქვეყნის მასშტაბით წვეტენ ოპერირებას, რაც რუსეთის ეკონომიკას დაახლოებით 3 მილიარდი დოლარით დააზარალებს. საგარეო პოლიტიკასთან დაკავშირებულ მათ არც ერთ ინიციატივას არ განვიხილავთ. ქართული ოცნება ნაცმოძრაობას ეროვნული ინტერესების საწინააღმდეგო ჰიბრიდული ომის წარმოებაში ადანაშაულებს. ოპოზიციური პარტიის მიერ გავრცელებულ ინფორმაციას ჩეჩნეთ-საქართველოს გზის მშენებლობის, სკოლებში რუსული სექტორების აღდგენისა და პატიმარ ექს-პრეზიდენტის მიერ ნეიტრალიტეტის თემის წამოწევასთან დაკავშირებით ოცნებაში მიზანმიმართულ სიცრუეს და ქვეყნის მტრობას უწოდებენ. ფრაქცია ქართული ოცნების თავმჯდომარემ დღეს სპეციალურ ბრიფინგზე თქვა, რომ უკრაინაში რუსული აგრესიის ფონზე ნაციონალური მოძრაობის საკანონმდებლო ინიციატივებს ანტისახელმწიფოებრივი ეფექტი შეიძლება ჰქონდეს. აყენებენ სხვადასხვა ინიციატივებს, რომლებიც თან პროპაგანდისტულ და პოპულისტურ მიზნებს ემსახურება, პარალელურ რეჟიმში კი პირდაპირ ან ირიბად უკავშირდება ომის პარტიის მიერ წარმოებულ დეზინფორმაციულ კამპანიას, ჰიბრიდულ ომს და საქართველოს ომში ჩათრევის მიზანს. ამასთან ერთად, ბოლო დღეებში დაიწყეს ისეთი თემების აქტუალიზაცია, რომლებიც ამ ვითარებაში ცალკე აღებულიც წარმოადგენს საქართველოს სახელმწიფოს მტრობას. ომის პარტიის მოღალატეობრივი და ანტისახელმწიფოებრივი ქმედებებიდან გამომდინარე მივიღეთ გადაწყვეტილება, რომ არ განვიხილოთ ომის პარტიის, ასევე მისი დანაყოფების არც ერთი ინიციატივა. უკრაინაში რუსული ინტერვენციის ფონზე სააკაშვილის მიერ ნეიტრალიტეტის საკითხის გაჟღერებას მოღალატეობრივ ქმედებად აღიქვამს მართველი გუნდი. მამუკა მდინარაძეს მალევე უპასუხეს ნაციონალურ მოძრაობაში. ყოფილ სახელისუფლებო პარტიაში ამბობენ, რომ სააკაშვილის ნათქვამის არასწორი ინტერპრეტირება მოხდა. ნეიტრალიტეტის თემის განხილვა კი არ არის პრობლემა. Problema ari musireba am temis khelonurat shemotana kartul politikur sirtseshi da chven kargad vitsit rom es ari kartuli otsnebis ramokmedari egretsodebuli neutralitetis sakitghis gazhgerebistvis opozitsia biuros khdomazets gaakritikes parlamentis tamjdomare da umravlesobis deputatebi oponentebs arsebuli geopolitikuri gamotsvebebidan gamomdinare pasukhisgebliani nabijebis gadadgmas urcheven sasamartos khdomaze mikhail saakavshuma pirvelma ყვა ეს საკითხი და იმის შემდეგ წამოვიდა ისე და დადგა ეს და გაიშალა შემდეგ ასე თქვა პოლიტიკოსების თუ გარკვეული ეგრეთ წოდებული სპიკერების ხრიდან და სოცმედიაში თითქოს ეს არის რაღაც განხილვის საკითხი და კი და არა და ხედავთ რამხელა ემოციებზე გადის მათ შორის მედიაში ეს საკითხი არა და საკითხი საერთოდ არ და ეს არის შემოგდებული აშკარად ქვეყნის გარედან იმისთვის რომ საქართველოში დაიწყოს ამ ძალიან საშიში თემის განხილვა მე მოგიწოდებთ პასუხისგებლიან პოლიტიკოსებს, ნუ აყვებით ნაციონალურ მოძრაობას და ნუ დაიწყებთ ნეიტრალიტეტის ზონდირებას საქართველოში. საქართველოს კონსტიტუციით საქართველო არის ქვეყანა, რომელიც აპირებს ნატოში გაწევრიანებას. ქართული ოცნების გადაწყვეტილებას კრიტიკული შეფასებები მოჰყვა სხვა ოპოზიციური პარტიების მხრიდან. სტრატეგია აღმაშენებელი და ლელო მართველი გუნდის პოზიციას დამაზიანებელს უწოდებს. ამბობენ, რომ რეგიონული საფრთხეების ფონზე შიდა პარტიული დაპირისპირებების დრო არ არის. ნუ მოყავს ყოველთვის ნაციონალური მოძრაობა მიზეზად, რატო არ უპასუხოთ პირდაპირ ჩვენს ინიციატივებზე. თქვენ რეალურად არ გსურთ რომ საქართველომ დაჩქარებულად მიიღოს ევროკავშირის წევრობის საკითხი, თორე ყველა იმ წინადადებას, რასაც ჩვენ თავაზობთ სტრატეგია აღმაშენებელი, დაგვთანხმდებოდით. საქართველოს ხელისუფლების მიერ დღეს დაკავებული პოზიცია უკრაინასთან მიმართებაში
აზიანებს, უკიდურესად აზიანებს ჩვენი ქვეყნის, უშუალოდ ჩვენი ქვეყნის ინტერესებს. კოლეგებისგან განსხვავებული პოზიცია აქვთ გირჩში, სადაც მიაჩნიათ, რომ მართველი პარტიის მსგავს გადაწყვეტილებებზე გავლენას ხშირ შემთხვევაში თავად ნაცმოძრაობის გაურკვეველი ქმედებები ახდენს. გირჩი უკრაინაში ომის ფონზე პოლიტიკური კონსოლიდირების აუცილებლობაზე საუბრობს. ნაციონალური მოძრაობა რომ შეიძლება რაღაც ფეიკი გავრცელოს ან რამე შეცდომა დაუშვას, ეს ცხადია. რიგით უფრო ამით ქართულისთვის ეხმარება. ამიტომ არასწორი გაჭკლება ჩემი აზრით, უბრალოდ დამატებითი გამოვლინება ამ დაპირისპირების. უმრავლესობაში დღეს ისიც განმარტეს, რომ ოცნების გადაწყვეტილება სხვა ოპოზიციურ საპარლამენტო ძალებს არ ეხება. მართველი გუნდის აზრით, ნაციონალური მოძრაობის მიერ წარმოებული საინფორმაციო კამპანია და ინიციატივები რუსული ინტერესების გაჟღერებას ემსახურება. ყველას არ ეხება, რასაკვირველია, ნაცმოძრაობის მე დავასახელე სააკაშვილი ლიდერი ბელადი, აი ამ პოლიტიკური მოძრაობის, თუ ამას პოლიტიკური მოძრაობა შეიძლება დაერქვას, ეს არის მავნებელთა გარკვეული ჯგუფი, რომელიც ინტენსიურად დაიწყებს, უკვე დაიწყო შეტევა მედიის მეშვეობით გარკვეულ ისეთ თემებზე, რომელიც საქართველოს მათი აზრით პრობლემებს შეუქმნის. უკრაინაში რუსული ინტერვენციის ფონზე საქართველოში შიდა პოლიტიკური დაპირისპირება გრძელდება. მართველმა გუნდმა რეგიონში არსებული საფრთხეებიდან გამომდინარე ნაცმოძრაობასთან საპარლამენტო თანამშრომლობაზე დროებით მორატორიუმი ოფიციალურად გამოაცხადა. ფაიზერის წარმოებული მედიკამენტი უკვე საქართველოშია. დაპირებული პაქსლოვიდი ქვეყანამ მიიღო. საქართველო მცირე ქვეყნების სიაში მოხვდა, სადაც ინფიცირებულ პაციენტებს ვირუსისგან მარტივად გართულებების გარეშე მკურნალობის შესაძლებლობა ექნებათ. მედიკამენტს საზოგადოებრივი ჯანდაცვის ცენტრებში რამდენიმე დღეში გადაანაწილებენ. ფაიზერის შექმნილი პაქსლოვიდი სულ აქვს სოფლიოს რამოდენიმე ქვეყანას და ძალიან ვიხარია, რომ ერთ-ერთი ჩვენი ქვეყანა იქნება. Და ყველა პოტენციურად ვინ შეიძლება დამძიმდეს ინფიცირების შემთხვევაში და ქრონიკული დაავადებები ახლავს და ყველა მათ დაურიგებთ უფასო და მედიკამენტებს. ამ ჩვენ სივრცეში საქართველო ერთ-ერთი პირველი იქნება, ვისაც პაქსლოვიდი ექნება და დიდი ალბათობით ყველაფერი უნდა გავაკეთოთ, რომ აი ეს დაბალი, რაც ახლა ბოლო დღეების განმავლობაში მევახცეთ იმას, რომ სიკვდილიანობის მაჩვენებელი ქვეყანაში დავიდა დაბლა, რომ ეს შევინარჩუნოთ ყველანაირად. როგორია პაქსლოვიდის გამოყენების წესი? ჯანდაცვის სამინისტროში კლინიკური ჯგუფი უკვე შეიკრიბა და მკურნალობის პროტოკოლი კომპანია ფაიზერის ჯგუფთან ერთად შეადგინა. ახალი მედიკამენტი ინფიცირებიდან პირველ 5 დღეში გამოიყენება. სახლის პირობებში დასაშვებია ოჯახის ექიმის რეკომენდაციის საფუძველზე. მედიკამენტი უნდა მიიღოს დღეში 2-ჯერ. და ძალიან მარტივად არის გრაფიკულად აღწერილი თვითონ მედიკამენტის შეფუთვაზე, რომელი დოზა უნდა მიიღოს დილით და რომელი დოზა უნდა მიიღოს საღამოს. სამი აპი არის მისაღები ერთ ჯერზე. ეს მედიკამენტი ხელს შეუწყობს ძალიან, რომ პანდემია ან დასრულდეს, ან გადავიდეს ენდემიურ რეჟიმში, როგორც არის გრიპი. აი გრიპს აქვს ესეთი მედიკამენტი, ტამიფლუ, როგორც ეს არის, ეს პაქსლოვიდია. აი ასეთი იქნება ეს მედიკამენტი. პრეპარატი იმ პაციენტებში ნიშნება, ვისაც მაღალი აქვს გართულების რისკი. 12 წლიდან ყველა ასაკობრივი ჯგუფისთვის დასაშვებია. ჩატარებული კვლევების მიხედვით, პაქსლოვიდი ინფიცირებულს დამძიმების, ჰოსპიტალიზაციისა და გარდაცვალებისგან 99%-ით იცავს. ეს არ არის მხოლოდ ან მხოლოდ მოზრდილებში გამოსაყენებელი პრეპარატი, მას აქვს ნება რთვა 12 წლის ზემოთ ასაკობრივ ჯგუფში, ასე რომ ბავშვებში, რომლებთაც აქვს დაავადების პროგრესირების მაღალი რისკი. ეს არის მთავარი, აქ ეს უნდა იყოს გათვალისწინებული. არსებობს დეტალური ჩამონათვალი, თუ რა შემთხვევაში უნდა იყოს დანიშნული პრეპარატი, თქვა ქრონიკული დაავადების მქონე ბავშვები, თანაყოლილი პათოლოგიების მქონე, ნერვული სისტემის დაზიანების მქონე ბავშვები, ასე რომ ვთვლით, რომ ეს ერთ-ერთი წინგადადგმული ნაბიჯია პანდემიის მართვაში. პარალელურად ომიკრონის სტატისტიკის შემცირების გამო საკოორდინაციო საბჭომ რეგულაციების შემსუბუქების გადაწყვეტილება მიიღო. 28 მარტიდან ტრანსპორტისა და დახურული სივრცის გარდა პირბადის დარება სავალდებულო აღარ იქნება. უქმდება პირბადის დარების ვალდებულება ღია სივრცეში და ის მხოლოდ სარეკომენდაციო ხასიათს შეინარჩუნებს. უქმდება რაოდენობრივი შეზღუდვა როგორც საზოგადოებრივი კვების ობიექტებზე, ასევე სპორტულ, სახელოვნებო თუ სხვა სახის ღონისძიებებზე, მათ შორის სოციალურზე. ეგრეთ წოდებულ დისტანციურზე მყოფი თანამშრომლები დაუბრუნდებიან თავიანთ სამუშაო ადგილებს.
უქმდება თვითიზოლაციის ვალდებულება საქართველოს იმ მოქალაქეებისთვის, რომლებიც ქვეყანაში ბრუნდებიან PCR ტესტის გარეშე. მთავარი მიზანი მეტი ადამიანის ვაქცინაცია და იმუნიზაციის გეგმის შესრულება რჩება.